თუგი ყვარს რა სწდი? შეხკარი კამარა. სიგიჟე გეწვია ახალი სამყაროს. მთის წვერზე შემოდეკ იყვირია ბარა, რომ თავად განგებამ წყალობით გახაროს. უყვარხარ? მეცხრეცას შეეხე ხელებით. წამი რომ წამია სიცოცხლით გაწელე. მინდურები მოხატე შეშლილი ფერებით, მზისხივით ზეცაზე მიყვარხარ დაწერე. თუ გიყვარს ტაზერთან უბრად უნდა ჩაივლი. მადლობდე მუხლებზე დაუდეგ ზეციერს. ცრემლიან სავალსაც სიოლად გაივლი და ყოველ ალიონს ხიმილით ეწვი. გახსოვდეს სიყვარულს ჭირდება იმედი. იმ გზებით იარე ტაზარში რომ მიხავს სითბო და ღიმილი არ კმარა მცირედი. სამყაროს გაათბობ ნამდვილად თუ გიყვარს. თუ სატრფოს თვალებში მთელი საეტევა და შენზე ჭორაობს ნუში და ზეწვია. თუმგერჩი პატარა გული არ გეტევა, მეცხრეცას შეხედე, სიგიჟე გეწვია. კარგი იყო, ძალიან დიდი მადლობა.